ლამაზი აშუღური, მადლიანი, ხარაჩოღლური ფონით. 1930-იანი წლებიდან, როდესაც საქართველოში გაჩნდა ისეთი ინსტრუმენტალისტური მადლი, რომლითაც მოხეიბე კაცს საკუთარი წართმეული სამშობლო სიყვარულში შეეძლო, რომ სევდიანი სიტყვა ეთქვა, იქიდან მოყოლებული 118 წელიწადი საქართველოს საქართველო არ ქვევია, რუსეთი ერქვა. 3 წელიწადი გვერქვა საქართველო და მერე ისევ საბჭოთა კავშირი დაგვერქვა რა და ცა ვარსკვლავებით ივსება, ცა არც არის ის სად არის. ხარე რომ ამომრწყინდება გულის გაფრენად მზად არის მე საქართველოს დავეძებ ვერ პოვე ნეტავ სად არის. ხარი გიმღერის დანასა ზღაპარს გიამბობს ჭადარი. ძეც და მავერსით ამავსო იჭვებით ნალად არის საქართველო ლამაზო სხვა საქართველო სად არის. დაბადებულა რომ ვიყო მონა და საქართველოს ნეტვას უღელიო ხალხო. მარტო ტიციან ტაბიძეს არა, მარტო გალაქტიონს არა, მარტო ილია ჭავჭავაძეს არა. იმ უღალატო მუხრან მაჭავარიანს გაუმარჯოს, რომელმაც შენ სისხლო ჩემო სად არ დაღვრილო, შენ სად არ ხრებდა ჩემო ჯაბა შავი ყორანი. ვინ გაგაკვირვოს, რამ გაგაკვირვოს, დადით გორალი, ნაშამ ქორალი. შენ სისხლო ჩემო შენი ღვაწლია, რამაც აქამდე წინო აღწია. სვეტი ცხოველი ხანს დავარძია და ისიც რაც მტერს წარუტაცნია. შენ სისხლო ჩემო შენი დინება, ვეფხის ტყაოსნით ხშირად მიგვძნია. სიტყვა რომელიც გეჩოთირება, ვცდილობ გაშორო, რაც შემიძლია შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხმიერო. დაუცხრომელო, დაუცნაურო, საბედნიერო, საბედნიერო. აი აი რომ ისევ ხმაურო. ამ წუთის სოფელს ამაო კბილებით რომ ვეჭიდებით. თუ ამ ქვეყნადან ვაგიხარ, იქაც არავის სჭირდები. ისე დროს უნდა წახვიდე, ისე დროს უნდა კვდებოდე ამ ქვეყნად. ებრალებოდე იმ ქვეყნად ეხარებოდე მთავარი შვილო. ის კი არ არის რამდენი ცრემლი დაგასველებენ ან რა მასშტაბის უბრალს გაშლიან ან რა მუსიკით გაგასვენებენ. რა შეგიქენენ, რით შეგანგობენ. ამის ჩადენას დაგაყვედრებენ. მთავარი არის აქედან მისულს. იქ რა მუსიკას დაგაყვედრებენ. საქართველო ლამაზო სხვა საქართველო სად არის? საქართველოს გაუმარ? გაუმარ!